კიევის ყოფილი მერის ლეონიდ ჩერნოვეცკი საქველმოქმედო ფონდის მიერ 23 ნოემბერს ქობულეთში გახსნილი ბავშვთა პანსიონი დააჯარიმეს. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტომ პანსიონი საქმიანობის ულიცენზიო წარმოების გამო დააჯარიმა. ლუკა სალუქვაძე განმარტავს, რომ შეტყობინება სააგენტომ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოსგან მიიღო, რის შემდეგაც კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები გაატარა. დაინტერესდა, თუ არა სოციალური მომსახურების სააგენტო აჭარაში მოქმედი სხვა პანსიონების საქმიანობით. საკითხზე პასუხი დღეს ვერ მივიღეთ. სააგენტოსთან დაკავშირება ვერ შევძელით. პანსიონის დირექტორი გიორგი ქვემეშვილი ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ დაჯარიმების შესახების ინფორმაციას ფლობს, თუმცა ოფიციალური დოკუმენტი უწყებისგან ჯერ არ მიუღია. საბუთის მიღების შემდეგ პანსიონში ვრცელი განცხადების გაკეთებას დაკვირდნენ. გენერალ მაზნიაშვილის სახელობის ბავშვთა პანსიონი 50-მდე აღსაზრდელზეა გათვლილი. ამ გაწევულებას საამგზელო საქმიანობის ლიცენზია არ გააჩნია. კანონი საამგზელო საქმიანობის შესახებ აძლევდა აი ამ დაწესებულებას, აი ამ აღნიშნულ ფონდს გააჩნია ერთი საამგზელო დაწესებულება ქალაქ თბილისში მეუნარგიას ქუჩაზე, რომელიც ფლობს ლიცენზიას, თუმცა ქობულეთში მდებარე საამგზელო დაწესებულებას ლიცენზია არ აქვს. თუმცა კანონი მათ აძლევდა საშუალებას ძირითადი ლიცენზიის ფარგლებში ფილიალად წარმოედგინა ეს დაწესებულება. შესაბამისად გატარდა კანონის გათვალისწინებული ღონისძიებები.